ასპინძის რაიონში სოფელ რუსთავში ალტერნატიული კამპანია კარდაკარის მონაწილე ზაზა კახაძეს მუშაობის საშუალებას არ აძლევენ. მუშაობის პროცესში კახაძეს რეალტივის ჟურნალისტები პროვოკაციულ კითხვებს უსვამდნენ. ქართული ოცნების ასპინძის შტაბის ხელმძღვანელის ტარიელ ივანიშვილის თქმით რაიონის ხელმძღვანელობის დავალებით კახაძეს მანქანები დაყვებოდნენ და გადაადგილების საშუალებას არ აძლევდნენ. ჯარში ვიყავი, მივიღე ტრამვა, არა მაქვს ფეხი მარცხენა სტაციიდან, არა მაქვს პენსია, არა მაქვს დახმარება, არა მაქვს არანაირი. ქართული ოცნების გარაშელოდები. ქართული ოცნებიდან იმას ველოდები და უკეთესი პირობები მოვა. დარწმუნებული იმაში ვარ, რომ ცოცხალი ვარ ამჯამად ამ ცხოვრების ხელში. ამაში ვარ დარწმუნებული. ჩვენ შეგვექმნა იმ კუთხით პრობლემები, რომ გამოიყო სავარაუდოდ გარკვეული ჯგუფები, რომლებაც წინააღმდეგობა გაუწიეს ჩვენი კარდაკარის მონაწილეებს. რომ არ შეესრულებინათ თავიანთი დავალება და არ შესულიყვნენ ოჯახებში და არ მოეხდინათ აღწერა, ეს სავარაუდოდ დაკავშირებულია იმასთან, რომ ფიქრობთ, რომ რაღაცა იმალება, რომელიც ჩვენებაც არ უნდათ. და ეს პირდაპირ მე ვფიქრობ, რომ ეს არის დაკავშირებული იმ ადამიანებთან, რომლებიც წარმოადგენენ დღეს რაიონის ხელმძღვანელობას. ნარიან ნაციონალებისგან სპეციალურად გამოგზავნილი აგენტები იმისათვის, რომ დაარბიონ ჩემდამი კარდაკარის ჩატარება. აგვეუბნებიან იმასაც, რომ აი ვინ გეკითხებათ, რა გინდათ, აცადეთ კიდე ამ მთავრობას 4 წელი და იმის მერე ჩვენი იყოს ეს მთავრობა.